Julia Alcenis. დიდი მადლობა ყველას. მართლაც განსაკუთრებული დღე გვაქვს თავდაცვის სამინისტროში, რომ ამხელა წარსულის ესეთი გამორჩეული ქართველი, რომლის შესახებაც სამწუხაროდ მოქალაქეთა დიდმა ნაწილმა არაფერი არ ვიცოდით წლების და წლეულების მანძილზე, რომ დღეს ხდება დაფასებული, დღეს ხდება მისი ღვაწლის, მისი დიდი შრომის საქართველოში დაფასება, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩემი აზრით. და განსაკუთრებული მადლობა აუცილებლად მინდა გადაუხადო რეზოს, მინდა გადაუხადო იმ ჯგუფს, რომელიც ერთად მუშაობდა ამ წლების მანძილზე ამ საკითხზე, თავისი ინიციატივით ამერიკულ მხარესთან, ქართულ მხარესთან აწარმოებდა მოლაპარაკებებს, კონსულტაციებს და რაც მთავარია, უკვე მოიპოვა ძალიან დიდი მასალა, რომლის ასე თქვა თანაზიარი მე გამხადეს რამდენიმე თვის წინ ჩატარებულ ღონისძიებაზე და მაშინ შევთანხმდით, რომ ეს აუცილებლად უნდა გახდეს ჩვენი ორმხრივი ქართულ-ამერიკული ურთიერთობების ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი და მოსაფრთხილებელი თემა, რომელმაც კიდევ ერთხელ უნდა დემონსტრირება გაუკეთოს მთელ მსოფლიოში, თუ რამდენად ახლოს ვართ და ვიყავით ქართველები და ამერიკელები ერთმანეთთან. განსაკუთრებული სიამაყის განცდა გვაქვს ყველა ქართველს, როდესაც ვიგებთ, რომ ამერიკის სამხედრო ავიაციის ერთ-ერთი ფუძემდებელი ბოლო საუკუნის 20-იანი წლების სწორედ ალექსანდრე ქართველი იყო. და ბუნებრივია, მისი საქმიანობის იმ დროს, ცივი ომის დროს, მისი საქმიანობის ბუნებიდან გამომდინარე ბევრი რამ ჩვენთვის ცნობილი არ იყო, ბევრი რამ გასაიდუმლოებულია და სწორედ ამიტომ არის აუცილებელი სახელმწიფოებრივი პოზიცია, სახელმწიფოს მიდგომა, რომ ჩვენ ამერიკის ადმინისტრაციასთან ერთად და შესაბამის უწყებებთან ერთად მოვახდინოთ იმ დოკუმენტების განსაჯაროება და ქართული მხარისთვის გადმოცემა, რომელიც აუცილებელი გახდება შემდეგ აქ მისი სახელობის მუზეუმის და ზოგადად ქართული მხრიდან მისი საქმის დაფასებისთვის. აქედან გამომდინარე, ჩემთვის, როგორც თავდაცვის მინისტრისთვის, ყველა ჩვენთაგანისთვის პატივია დღეს, რომ ესეთ შეხვედრას მასპინძლობთ თავდაცვის სამინისტროში. მე მინდა ვთქვა, რომ ძალიან დიდი მხარდაჭერა აქვს ამ ინიციატივას პრემიერის მხრიდანაც. ეხლა რამდენიმე წუთის წინ ერთად ვიყავით და აუხსენი, რომ ესეთი ღონისძიება ტარდებოდა ჩვენთან და ანუ მთავრობის მხარდაჭერა ამ ინიციატივას რომ აქვს, მე მინდა დღეს კიდევ ღიად დავაფიქსირო. აქედან გამომდინარე, ძალიან ბევრი რამ უკვე კონკრეტული ნაბიჯების გადადგმა იქნება დამოკიდებული სწორედ ჩვენზე, იქნება დამოკიდებული იმ ჯგუფზე, რომელიც ამერიკის შეერთებულ შტატებში კოლეგებთან ერთად იმუშავებენ და ჩვენ გვაქვს ჩანაფიქრიც, თავად ამ ინიციატორებს ჩანაფიქრი აქვთ, რომ რაღაც ეტაპზე მოახერხოთ და ერთ-ერთი მისი ქმნილება ექსპონატად ჩამოვიტანოთ საქართველოში და აქ შეიქმნას მისი მუზეუმი. სწორედ ამ ინიციატივის განხორციელების და ხორჩესხმის დასაწყისად შეიძლება ჩავთვალოთ დღევანდელი დღეც, თორემ ინიციატივა რამდენიმე წლის წინ დაიწყო, მაგრამ მე დღეს თავდაცვის სამინისტროს და მთავრობის მხარდაჭერის დაფიქსირება მსურს და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ამერიკელებს, ჩვენს პარტნიორებს, როგორც აქ საელჩოს სახით, ისევე ადმინისტრაციის წარმომადგენლებს, ვინც ასევე ვიცი, რომ ხარს უჭერენ ამ დიდი იდეის განხორციელებას და დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან წარმატებით იქნება ეს პროექტი შესრულებული. კიდევ ერთხელ ვთქვი, ეს არის ჩვენ ორმხრივ ურთიერთობებში ქართველების და ამერიკელების ამ ორი ერის ურთიერთობაში ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ისტორიული ფურცელია, რომელიც აუცილებლად ჩვენს მომავალთაობას უნდა გადავცეთ. დიდი მადლობა მობრძანებისთვის და ჩავთვალოთ, რომ ეს საქმე უკვე ერთობლივად არა კერძო არასამთავრობო დონეზე, არამედ უკვე სახელმწიფოებრივ დონეზე დავიწყეთ. მადლობთ. დიდი მადლობა ბატონო მინისტრო. ბატონებო და ქალბატონებო, ეხლა კი სიტყვა ეძლევა ამერიკის შეერთებულ შტატების ელჩს, მის აღმატებულებას, ბატონ რიჩარდ ნორმანს. Didi Madloba, and thank you very, very much.
You know, when I was a kid, I liked to make model airplanes. And one of my favorite ones was the P-47 Thunderbolt. And I had no idea that years later I would come to Georgia and discover that Alexander Kvartely was the guy who designed and produced one of the most important aircraft in U.S. aviation history, because the P-47 played an instrumental role in a lot of the air-ground combat operations in World War II that enabled us to defeat fascism and prevail. And, of course, he went on to produce a number of remarkable aircraft. And if you go to the Wikipedia website and Google, you know, Alexander Kvartely, in the very first lines it says this was one of the pioneers, not just in American, but in global aviation history. So it's a remarkable story. And it's an American story because it's about a guy who came to the United States, as so many immigrants did, and brought their talent and their hard work to bear and succeeded in what they did. He clearly, from his biography, had some very difficult times in New York, you know, washing dishes, and you know. But it's the ultimate American immigrant success story. It's what makes our nation what it is. But it's also a Georgian story, because this is a guy who had the chance to come home, but at that point the communists had taken over, and he was not going to live under a communist regime. He did take that innate Georgian desire for freedom and independence, and he carried it forward in a way that changed history and changed the world. So it is both an American story and a Georgian story. It's a great success story. And I'm just so delighted that this effort is being made now to bring his memory back, to honor his memory, to honor his accomplishments. This is something that our embassy will be delighted to work with you on continually. The next time I'm in Washington, I'm going to go to the Air and Space Museum and see what do they know about Kvartely, and if, you know, maybe we can get them involved in this project. This is really an important event. And it's something I think we can all take great pride in. So congratulations, and thank you very, very much. დიდი მადლობა. ბატონებო და ქალბატონებო, ახლა კი სიტყვა ეძლევა ქართულ ამერიკული ცენტრის ლანგეითის წარმომადგენელს, ქალბატონ ლევლა ქართველიშვილს. ლექსი დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ჩვენი ცენტრის მოწვევისთვის და ძალიან დიდი მადლობა თავდაცვის სამინისტროს ასეთი დიდი მხარდაჭერისთვის. პირადად თქვენ ბატონო ირაკლი. მე ამაყივარ, იმით რომ მე ასეთი გენიოსი ადამიანის გვარის წარმომადგენელი ვარ და მე ამაყივარ იმით რომ ამ იდეის ავტორი ვარ. გამიცდი ძალიან და ამიტომ ბოდიშს გიხდით. ყველაფერი დაიწყო იმით, რამდენიმე წლის წინ მე წავიკითხე ერთ-ერთ გაზეთში ბატონი რამაზ ბულაშვილის ინტერვიუ. ბატონი რამაზი არის ის პიროვნება, ვინც აღმოაჩინა ბატონი ალექსანდრე ქართველი, რომელიც ქართველებისთვის უცნობი იყო და ამ დროს ის იყო ქართველი. გადავწყვიტე მასთან შეხვედრა და ხელი შემეწყო ალექსანდრე ქართველიშვილის პოპულარიზაციისთვის. რამაზი ამას ისედაც აკეთებდა და დღემდე აკეთებს. მას ძალიან ბევრი მასალა ჰქონდა უკვე მოპოვებული. უკვე მზად ჰქონდა თრილერი, დოკუმენტური ფილმი ნასას არქივებიდან მოძიებული მასალებით, რომელიც მან თავისი ინიციატივით გააკეთა და ასევე ძალიან დიდი მადლობა ამ ყველაფრისთვის რამას, მაგრამ ეს ყველაფერი იყო დასაწყისი და მოედით დღემდე ერთად. პირველში ეს იდეა ჩემში ტრიალებდა, იმიტომ რომ ჯერთი დაინტერესდა, რომ ესეთ გენიოსი ადამიანი იყო და ჩემი გვარიდან გამომდინარე, იმიტომ რომ მეც ქართველი შვილი ვიყავი და გავეცანი მის ბიოგრაფიას და ყოველთვის მიტრიალებდა თავში, როგორ შეიძლება ამ უდიდესი ადამიანის პოპულარიზაცია საქართველოში.
ну ხა რამასთან მიწევდა თანამშრომლობა და როგორც აღმოჩნდა წინამთავრობა არც თუ ისე დაინტერესდა ამ საკითხით, იმიტომ რომ როგორც ჩანს მათ სხვა პრიორიტეტები ჰქონდათ, რომ არა ბატონი ირაკლი, ალბათ ეს საკითხი ისევ დიდხანს გადაიწევდა. იდეა ჯერ გავანდე ქალბატონ ნადია ფანჯიკიძეს, რამაც სტიმული მომცა, რომ ჩვენ დაგვეკეთებინა იმ ფილმის პრეზენტაცია, დოკუმენტური ფილმის და ჩემი ცენტრის გოგოების, მარიამის და ქეთის დიდი მხარდაჭერით შედგა ეს პრეზენტაცია. რომელზეც ბატონმა ირაკლიმ კარგად ისაუბრა და ამ დღემ გადაწყვიტა სწორედ ამ უდიდესი პროექტის ბედი და რა ვიცი თქვით რომ მართლა ძალიან დიდი პროექტია. დიდი მადლობა ყველაფრისთვის. ასევე მე მინდა დარბაზში მისალმო აქ ბრძანდება ბატონი დიმიტრი ერისთავი, ბატონი ალექსანდრე ქართველიშვილის დიშვილი, რომელიც მოესურა ამ დღეს და მე მიხარია და არ ვიცი ვიზიარებ მასთან ერთად ამ დიდ სიხარულს, რომ ის მონაწილე ამ დიდი პროექტის დაწყების და ასევე მინდა გაგიზიაროთ ერთი იდეა, რომელიც ასევე დიდი ხანია მიტრიალებს თავში. მინდა შევქმნათ თქვენი მონაწილეობით თქვენთან ერთად ალექსანდრე ქართველიშვილის საზოგადოება, რომელიც ასევე ხელს შეუწყობს ქართულ-ამერიკული ურთიერთობების უფრო გაღრმავებას და არა მარტო ამ პროექტის განხორციელებას, სხვა კიდევ დიდი ერთობლივი პროექტების განხორციელებას. ძალიან დიდი მადლობა ყველაფრისთვის. მადლობ. ეხლა კი ქალბატონებო და ბატონებო, სიტყვა ეძლევა ქართულ-ამერიკული ცენტრის ლანგეითის წარმომადგენელს, ქალბატონ მარიამ ჩანგიანს. მოგესალმებით ყველას. მე ვარ ამერიკული ცენტრის ლანგეითის დირექტორი მარი ჩანგიანი. მე მიხარია, რომ ეს ყველაფერი ჩვენ ცენტრში დაიწყო. ორიოდე სიტყვით მინდა გესაუბროთ ამ პროექტზე. ძალიან მნიშვნელოვანია ეს პროექტი სახელმწიფოსთვის, პირველ რიგში ძალიან მნიშვნელოვანია და ამ პროექტში არის ჩართული ძალიან ბევრი საინტერესო აქტივობა. პირველ რიგში ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი სურვილი, რომ ჩვენ ცენტრში გაიხსნას ალექსანდრე ქართველის კუთხე. სასწავლო ცენტრში გაერთიანებულია ჩვენთან 100 მეტი სტუდენტი და აუცილებელია, რომ ახალგაზრდობამ გაიგოს ასეთი დიდი ადამიანის ალექსანდრე ქართველიშვილის შესახებ. აგრეთვე კარგი იქნება, თუ თბილისის ერთ-ერთ ცენტრალურ ქუჩას ვენჭება ალექსანდრე ქართველის სახელი და რა თქმა უნდა იქნება აბრა. ალექსანდრე ქართველიშვილის ბიოგრაფია არის ძალიან და მოღვაწეობა არის ძალიან საინტერესო და მე ვფიქრობ, რომ აუცილებლად უნდა დაიწეროს წიგნი. ეს წიგნი უნდა იყოს ორენოვანი, ქართულ ენაზე და ინგლისურ ენაზე. და მე მინდა ვთქვა, რომ ამერიკული ცენტრი იმუშავებს ამ წიგნის ინგლისურენოვან ვერსიაზე და ეს ნამდვილად ჩვენთვის ძალიან დიდი პატივი იქნება. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ყველას და მადლობა ყურადღებისთვის. მადლობთ. ქალბატონებო და ბატონებო, პრეზენტაციას ბატონი ალექსანდრე ქართველის შესახებ წარმოგიდგენთ პროექტის პროდიუსერი და რეჟისორი ბატონი რამაზ გულაშვილი. მოგესალმებით. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა ბატონო მინისტრო, ბატონო ელჩო, მოწვეულო სტუმრებო. იცით, 7 წლის მერე 7 წელი გავიდა, რაც მე ამ საკითხზე დავიწყე მუშაობა და დღევანდელი დღე ალბათ ხვდებით რამხელა ბედნიერებაა ჩემთვის. არ დაგიმალავთ და ბატონ ირაკლი მეოთხე თავდაცვის მინისტრია, ვისაც პირადად ვესაუბრე ამ თემაზე და პირველი, რომელმაც ქმედითი ნაბიჯი გადადგა. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ირაკლი. ეს სიმართლეა და ეს უნდა იყოს. დავიწყოთ. მე ვეცდები, რომ მაქსიმალურად მოკლედ, ძალიან რთულია მოკლედ ისაუბრო ასეთი გენიოსის შესახებ, მაგრამ დაიწყო ყველაფერი იქიდან, რომ ბავშვობიდან მაინტერესებდა და მიყვარდა ყველაფერი, რაცაში დაფრინავდა. სუსაში ვიყურებოდი ბავშვობიდან და ну კომუნისტურ პერიოდში ბავშვს რო გამოეხატა ამერიკული სამხედრო ავიაციისადმი დიდი დაინტერესება, ალბათ დღეს მამაჩემი დარბაზში არიჯდებოდა. ცოტა სხვანაირად წავიდოდა საქმე და
მოხდარა რომ ძალიან მაინტერესებდა სამხედრო ავიაცია, ეს ამერიკული სამხედრო ავიაცია მოგეხსენებათ, ალბათ ერთ-ერთი ყველაზე ისეთი ყველაზე წამყვანი ავიაცია დღეს და ყოველთვის მინდოდა გამეგო ბევრი აი ამ საოცარი ავიაციის შესახებ და 2000 წელს მოხდა ისე რომ მე წავედი სასწავლებლად ამერიკის შეერთებულ შტატებში და აიქ დაიწყო ჩემი წყურვილის დაკმაყოფილება. დავიწყე ძებნა ინტერნეტში, დავდიოდი მუზეუმებში, ასე შემდეგ და ერთ დღესაც შემთხვევით წავაწყდი სახელს ალექსანდრ ქართველი, ნებისმიერი ქართველი შეჩერდება და დაინტერესდება და როდესაც შემდეგ მე აღმოვაჩინე რომ მან ეს თვითფრინავები შექმნა, ეს არის ლეგენდები, ბატონი ელჩი დამეთანხმება, ეს არის სამხედრო ავიაციის ლეგენდები ეს თვითფრინავები და აღმოჩნდა რომ ყველა აი ამ თვითფრინავზე რა თქმა უნდა ინფორმაცია ამოუწურავი იყო ინტერნეტში, მაგრამ თვითონ ალექსანდრე ქართველიშვილზე ბევრი არაფერი იყო. და აი აქ უკვე რა თქმა უნდა მე გამიჩნდა იდეა, გამეგო ვინ იყო ალექსანდრე ქართველიშვილი და შემდეგ უკვე თქვენთვის და კიდე უფრო ფართო საზოგადოებისთვის გამეცნო და მოხდა ესეთი რაღაც. ამერიკის შეერთებულ შტატებში ძალიან ადვილია საჯარო ინფორმაციის მოპოვება. ნებისმიერ ქალაქში შეგიძლიათ დარეკოთ, ისტორიული საზოგადოებებია და იქ გეტყვიან ნებისმიერ ადამიანზე ყველაფერს. მაგრამ როდესაც დავრეკე და ვიკითხე ალექსანდრე ქართველიშვილს ესეთი რაღაც მითხრეს. ასეთ ადამიანებზე ჩვენთან ინფორმაცია არ ინახებაო. ეს რას ნიშნავდა? რა თქმა უნდა, დაუწი კითხვა და მითხრეს ასეთ ადამიანებზე უნდა მიმართო ნასას, უნდა მიმართო პენტაგონს, უნდა მიმართო სამხედრო საჰაერო ძალებს. წარმოიდგინეთ ახლა მე ერთი უბრალო ქართველი რეჟისორისთვის ეს რა მოსასმენი იყო ახლა ვის უნდა მიმართო და მაგრამ ალბათ იმიტომ რომ ძალიან მჯეროდა რომ ეს ადამიანი ძალიან დიდი იყო და მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვის მე გავბედე და გადავწყვიტე რომ ჩემი ჰობი ავიაცია და ჩემი პროფესია რეჟისურა შემეერთებინა და გადამეღო ფილმი ალექსანდრე ქართველიშვილის შესახებ. ვინ არის ალექსანდრე ქართველიშვილი? მოკლედ მოგახსენებთ, როგორც გითხარით, ძალიან გრძელი ისტორია. 1896 წელს დაიბადა აგერ პატარა ალექსანდრე ჩოხაში, ხოლო მის გვერდით მისი და არის, რომლის შვილი აგერ არის ბატონი დიმიტრი ერისთავი. აჩვენებს კიდეც გვერდ. და იცით რა არის, ბავშვობიდანვე გამოირჩეოდა ალექსანდრე დაინტერესებით. ახლა თქვენ წარმოიდგინეთ წინა საუკუნის დასაწყისში ბავშვს რო ავიაცია აინტერესებდა, ეს როგორი ადამიანი იყო? საოცარია 1903 წელს პირველად გაფრინდნენ საერთოდ. და მაშინვე აღმოაჩნდა ამ ბავშვს ეს ნიჭი და 1919 წელს უკვე დამოუკიდებელი საქართველოს მთავრობამ ალექსანდრე ქართველიშვილი გაგზავნა პარიზში ავიაციის ინჟინერიის შესასწავლად. პარიზში საოცარია რომ ვეუბნები ხოლმე ხალხს არ ჯერათ. იცით რა არის, გარდა იმისა რომ წარჩინებით სწავლობდა ალექსანდრე, დედასთან ერთად იმყოფებოდა იქ და სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით პურის ფული რო ეშოვნა, იგი ცირკში აკრობატად მუშაობდა და ბავშვებს ამზადებდა მათემატიკაში. და ამასთან ერთად რა თქმა უნდა ფიქრობდა აი ამ საოცრებაზე, რაც საოცრებებზე რაც უნდა შეექმნა. სპეციალურად 1924 წელს მისმა შექმნილმა თვითფრინავმა მსოფლიო რეკორდიც კი დაამყარა სიჩქარეში. ყველას კარგად მოგეხსენებათ 1921 წელს რა მოხდა საქართველოში. წითელი არმიის მიერ საქართველოს ოკუპირების შემდეგ ალექსანდრემ უბრალოდ განაცხადა უარი კომუნიზმზე, კომუნისტურ წყობაზე და გადაწყვიტა არასდროს დაბრუნებულიყო საქართველოში და 1927 წელს, მე ხა მოკლედ გიყვებით ამ ისტორიას, ჩარლზ ლევინი, ეს არის საკმაოდ საინტერესო პიროვნება, ეს იყო მილიონერი, ამერიკელი მილიონერი, რომელმაც ნაგვის ბიზნესის იშოვა ძალიან დიდი ფული და ასევე იყო ავიაციის მოყვარული და ენთუზიასტი და ჰქონდა ოცნება, რომ აეშენებინა თვითფრინავი, რომელიც დაუჯდომლად შეძლებდა ფრენას ნიუ-იორკიდან პარიზამდე. სამგზავრო თვითფრინავი, საკმაოდ ამბიციური იდეა იყო, წარმოიდგინეთ 1927 წელს. და ჩავიდა თავისნაირი ამბიციური ახალგაზრდა ინჟინერის საპოვნელად პარიზში. შემთხვევით შეხვდა ქართველიშვილს და აღმოჩნდა რომ ახალგაზრდა ქართველიშვილს უკვე დიზაინიც კი ჰქონდა ასეთი თვითმფრინავის. მან მაშინვე მოკიდა ხელი მას, წაიყვანა ნიუ-იორკში და მე ჩემი კვლევაზიების შედეგად აღმოვაჩინე სტატია, სადაც ჟურნალი Time წერს რომ ლევინი დაბრუნდა ნიუ-იორკში ახალგაზრდა რუს დიზაინერთან ერთად, რომელმაც უნდა აღასრულოს მისი ოცნებაო. საოცარი იცით რა არის, პირველი თვითმფრინავი რომელიც ალექსანდრე ქართველიშვილმა შექმნა, ამ თვითმფრინავს ერქვა ბიძია სემი. ეს ალბათ სიმბოლურიც არის.
და საოცარია და სვათაშორის ამ თვითმფრინავთან არის დაკავშირებული ალექსანდრე ქართველიშვილის როგორც ავიაკონსტრუქტორის გამარჯვება და გულისტკივილი ერთად. მან შექმნა ეს თვითმფრინავი, ძალიან კარგი თვითმფრინავი იყო, მაგრამ ლევინს პრობლემები ჰქონდა ამერიკის თავრობასთან და იგი მისით, ასე ვთქვათ, მთელი ქონება გაყიდული იყო აუქციონზე, მათ შორის ეს თვითმფრინავი თავის ანგარიანად. მაგრამ მეორე დღეს ამ ანგარში ჩნდება ცეცხლი. არავინ არ იცის რატო გაჩნდა ცეცხლი, მაგრამ ეს თვითმფრინავი დაიწვა და განადგურდა ასე. ამის შემდეგ ყველამ კარგად ვიცით, ეს დიდი დეპრესია იწყება ამერიკის შეერთებულ შტატებში. ქართველიშვილი ხან აგერ ბატონმა ელჩმა ბრძანა, ხან ჭურჭელს რეცხავდა, ხან მანქანებს რეცხავდა, ამით ცდილობდა რომ თავი გაეტანა, მაგრამ არასოდეს მიუტოვებია ეს იდეა, ეს მისწრაფება, რომ მას უნდა შეექმნა კიდევ მეტი ლეგენდები ავიაციაში და ასე შემდეგ. და ამის შემდეგ იგი ხდება მაიორ ალექსანდრ დე სევერსკის სხვათაშორის დაბადებულს და გაზდის თბილისში. ისინი ერთმანეთს არ იცნობდნენ მანამდე, თბილისში არასოდეს არ იცნობდნენ, მაგრამ იქ შეხვდნენ. სევერსკი იყო საოცარი ადამიანი. ქართველიშვილი ერთ-ერთ მოგონებაში წერს, რომ როდესაც ხვდებოდითო პოტენციურ იმას, მათ ერთად ისიც შექმნეს კომპანია სევერსკი Aircraft Corporation, პოტენციურ მყიდველებს ხვდებოდითო, სევერსკი ისეთ რაღაცებს პირდებოდა მათო, რომ მე საერთოდ იდეაშიც არ მქონდა მსგავსი რაღაც და შუაიდან შეხვედრიდან მივდიოდიო, უბრუნდებოდი ჩემს სამუშაო მაგიდას, რომ გამეკეთებინა ის, რაც იმან უკვე გაყიდა. ხო, და ალბათ ამ ხასიათის გამო მოხდა ის, რომ სევერსკი 1939 წელს თავისივე შექმნილი კომპანიიდან დირექტორთა საბჭოს გადაწყვეტილებით გაუშვეს. კომპანიას გადაერქვა სახელი, შეიქმნა ლეგენდარული Republic Aviation, ალექსანდრე ქართველიშვილი დაინიშნა კომპანიის ვიცე-პრეზიდენტად და ასევე მთავარ ინჟინერად და მთელი ცხოვრების განმავლობაში იგი იყო ამ პოზიციაზე დარჩა ბოლომდე. პატარა ისტორიას მოგიყვებით, მეორე მსოფლიო ომი უკვე მძინვარებდა ევროპაში, როდესაც პრეზიდენტმა რუზველტმა ელემენტარული კითხვა დასვა: რა გვაქვს ჩვენ ამერიკაში ავიაციაში, რაც შეესაბამება ჰიტლერის ლუფტვაფეს? აი და აღმოჩნდა, რომ ერთადერთი თვითმფრინავი, რომელიც ოდნავ მაინც მიუახლოვდებოდა ამ დონეს, იყო Lockheed P-38. მეტი იმ პერიოდში არაფერი არ იყო და სასწრაფოდ დეიტონში, ქალაქ დეიტონში, ოჰაიო შტატში მოეწყო შეხვედრა, სადაც ერთ მხარეს იყო ომის დეპარტამენტი, მაშინ ასე ერქვა დღეს არის თავდაცვის დეპარტამენტი, წარმომადგენლები და მეორე მხარეს იყვნენ ყველა ეს ცნობილი ავიაკონსტრუქტორები. შეხვედრას გენერალი დელოს ემონსი უძღვებოდა და იქ ქართველიშვილი იხსენებს, რომ როდესაც წერდნენ ომის დეპარტამენტის ხალხი დაფაზე თუ რა მოთხოვნილებები უნდა დაეკმაყოფილებინ ახალ თვითმფრინავს, სულ უფრო და უფრო ემსგავსებოდა ბავშვების თხოვნა სანტასადმი, იმდენად არარეალურ რაღაცას იყო, ფრინავი ტანკი უნდოდათ პრაქტიკულად. ეს სხვათაშორის ყოველთვის არის დიზაინერებსა და სამხედროებს შორის ეს მომენტი. მაგრამ მოხდა რა, საკმაოდ წარმოიდგინეთ, ახლა საკმაოდ ხმაურიანი შეხვედრა, ესენი კვირია რომ არ გამოვა, ეს უნდა გამოვიდეს. ქართველიშვილი იყო ერთადერთი ადამიანი, რომელიც ხნარად თავისთვის ჩუმატის და ამოიღო ჯიპიდან კონვერტი და ფანქრით მოხაზა ფრინავი და გვერდზე კომპანიის პრეზიდენტს მენდი ფეილს უთხრა, რომ მე ვიცი რა უნდა გავაკეთო. მაშინვე მივიდნენ გენერალ დელოს ემონს აჩვენეს და გენერალმა იქვე მისცა დავალება, დაიწყეთ მუშაობა. იმ წუთიდან 9 თვეში პირველი ლეგენდარული P-47 იყო ცაში. ეს ალბათ უკვე საერთოდ ის არის დაუჯერებელი დროა, რომ იმ პერიოდში 9 თვეში გააკეთო ეს ფრინავი. ამის შემდეგ ამერიკის თავრობის გადაწყვეტილებით ალექსანდრე ქართველიშვილისთვის აი ამ ლეგენდარული თვითმფრინავის წარმოებისათვის აშენდა სპეციალური ქარხანა, სადაც მუშაობდა 32000 კაცი და ეს ქარხანა დღეში არც მეტი არც ნაკლები 25 თვითმფრინავს აკეთებდა. ელემენტარულად რომ დავფიქრდეთ ამ ციფრზე, ცოტა არ იყოს რთული დასაჯერებელია, მაგრამ ეს ფაქტი ამაზე არაერთი ქართული გაზეთი, ამერიკული გაზეთი და ჟურნალი წერდა იმ პერიოდში. ალექსანდრე ქართველიშვილი ამის შემდეგ უკვე გახდა ლეგენდარული ავიაკონსტრუქტორი, რაზეც მეტყველებს აი ეს ფოტო. ეხლა ვიკითხეთ ეს ამ ფოტოს ისტორიას. 1954 წელს კრაისლერის კორპორაციამ გადაწყვიტა შეეცვალა მანქანის, ასე ვთქვათ, სტილი და რეკლამირებისთვის მიიწვიეს 9 საუკეთესო ავიაკონსტრუქტორი ამერიკაში. აი ეს ფოტო არის, ეს ის ფოტო და აგერ პირველი
ჩემ გამპირველი ბატონი ალექსანდრე ქართველიშვილი. ამ ფოტოზე არის ისეთი სახელები, როგორიც არის ნორთროპი, მარტინი, სიკორსკი და ასე შემდეგ. ეს ფოტოც კი მეტყველებს, თუ ვინ იყო ალექსანდრე ქართველიშვილი და რა დონის ადამიანზე გვაქვს ჩვენ აქ საუბარი. მას მერე მან გააგრძელა მუშაობა, ნუ ახლა ეს თვითფრინავები XF-12 უცებ გეტყვით, ავიატორი ყველას გექნებათ ფილმი ნანახი და ლეგენდარული ჰოვარდ ჰიუზის XF-11, რომელთან ჩამოვარდა ის, იყო მოწინააღმდეგე XF-12-ის და ალექსანდრე ქართველიშვილმა ტენდერი გაიმარჯვა ჰოვარდ ჰიუზის წინააღმდეგე. ესეც ამაზე წიგნიც დაიწერა სპარტაშორის 2 წლის წინ, მე მაქვს ეს წიგნი ნაღი. F-84 თვითფრინავი, რომელმა ძალიან დიდი რაოდენობა ოპერაციებისა ჩაატარა კორეის ომში და ლეგენდარული F-5 ქართველიშვილის ნათქვამიც არის აქვს, რომ ეს ჩემი საყვარელი თვითფრინავიაო, 75% სამხედრო საჰაერო ოპერაციებისა ვიეტნამში ჩაატარა ამ თვითფრინავმა. და ეს უნიკალური თვითფრინავია იმით, რომ მას შეეძლო ფრენა ბგერაზე ორჯერ სწრაფად და ასევე გადაეტანა ატომური ბომბი. არც მანამდე და არც მერე მსგავსი მოდიფიკაცია თვითფრინავის არ შექმნილა. ამის შემდეგ უკვე ეს ჩვენ უახლოვდებით 60-იან წლებს, ალექსანდრე ქართველიშვილი პენსიაში გავიდა, მაგრამ წარმოიდგინეთ, მისი სახლში ყოფნა. ის ვერ გაჩერდა სახლში და დაბრუნდა ისევ უკან კომპანიაში, როგორც საპატიო კონსტრუქტორი და ბოლო თვითფრინავი, რომელზეც მან იმუშავა, ეს არის ლეგენდარული A-10, რომელიც დღემდე არის ამერიკის შეერთებული შტატებისა და ნატოს ქვეყნების შეიარაღებაში და არსებობს ინფორმაცია, რომ 2025 წლამდე ეს თვითფრინავი დარჩება შეიარაღებაში, იმდენად ეფექტური და კარგი თვითფრინავია. ალექსანდრე ქართველიშვილის კარიერას რო გადავხედოთ, ესე მოკლედ მე მოგიყევით, რომ მე კიდე რაღაც მინდა გითხრათ. იცით რა არის მთავარი, რომ ამ კაცმა შექმნა პრაქტიკულად ნახევარი იმ სამხედრო საჰაერო ძალების თვითფრინავებისა, რომლებიც 30-იან, 40-იან, 50-იან და 60-იან წლებში დაფრინავდა მთელ მსოფლიოში და ძალიან ბევრი სამხედრო ოპერაციები აქვს ჩატარებული. ქართველიშვილი ამის შემდეგ სპარტაშორის ერთი რაღაც მინდა ვთქვა, 1922 წელს ალექსანდრე ქართველიშვილი გაწევრიანდა ქართულ ასოციაციაში, შეიქმნა 22-ში და გაწევრიანდა. Ну санам საბჭოთა კავშირი და ამერიკა კარგი მეგობრები იყვნენ, ყველაფერი კარგად იყო, მაგრამ ცივი ომი დაიწყო თუ არა, ნუ თქვენს მოგეხსენებათ, ქართველიშვილი უკვე სხვანაირად წავიდა მისი ცხოვრება იმ უბრალო მიზეზის გამო, რომ ნუ მისი ცხოვრება გასაიდუმლოებული იყო. იგი იყო სამწუხაროდ ყველა საგაზეთო სტატია, ყველა ჟურნალი მას რუსად მოიხსენიებდა. უამრავი სტატიები მაქვს მოძიებული, სადაც წერია, რომ რუსმა გენიუსმა შექმნა ჩვენი საუკეთესო თვითფრინავი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რუსების საწინააღმდეგო არაფერი მაქვს, მაგრამ ქართველია და რატო ამ და თქვა. თან გვარი როცა ქართველია, ეს ყველა საინტერესოა. ქართველია და რუსველა. და აი ეს პარადოქსია, რომელიც ამას ყოველთვის მიყვება და ერთხელ წავაწყდი ნასაში ესეთ იმას წერილს, რომ წერილს კი არა, ხო, წერილს, სადაც ალექსანდრე ქართველიშვილი თავის ასისტენტს 1973 წელს თხოვს, რომ საწევრო ფული გადაურიცხოს ქართულ ასოციაციას. მიუხედავად იმისა, რომ მას უკვე ეკრძალებოდა იქ სიარული, გასაგები მიზეზების გამო, ეს ახლა არც ამერიკის ბრალია და ეს ყველგან ესეა, იგი მაინც ბოლომდე იხდიდა საწევროს და რჩებოდა ქართველად და იმ ასოციაციის წევრად. და მე ერთი რაღაც მინდა გავიხსენო, მას როდესაც მისი და გარდაიცვალა, ბატონი დიმიტრის დედა რო გარდაიცვალა, მას დეპეშა გაუგზავნეს და ქართველიშვილის პასუხი იყო ასეთი: მაგას რა უჭირს საქართველოს მიწაზე მაინც დაიმარხებაო. თვითონ ქართველიშვილი გარდაიცვალა 1974 წელს, ამაზე წერდა ამერიკული ყველა გაზეთი და ჟურნალი. და იცით, მე როცა ვკითხულობდი ამ ყველაფერზე, არ შეიძლება ადამიანს არ დაგაინტერესოს სად არის ეს კაცი დასაფლავებული, ძალიან დამაინტერესა საფლავის სად არის და მითხრეს, რომ ისო ლონგ-აილენდზეაო, რომელიმე სასაფლაოზეა. ხა ვინც ამერიკაში ნამყოფი ხართ და იცით, ლონგ-აილენდი საკმაოდ დიდი გეოგრაფიული მდებარეობაა და რომ მოძებნენ, დაახლოებით 70 სასაფლაო იყო ამ ლონგ-აილენდზე. ხა წარმოიდგინეთ თქვენ, მაგრამ აი აქ შემოდის ის უნიკალურობა, რაც აქვს ამერიკის შეერთებულ შტატებს. ამერიკის შეერთებული შტატები ალბათ არის ერთადერთი ქვეყანა მსოფლიოში, სადაც შეგიძლია სასაფლაოზე იმეილი გააგზავნო. იმიტომ რომ ყველა სასაფლაოზე აღმოაჩნდა ვებგვერდი, ტელეფონები და დავიწყე აგზავნიდი ამ იმეილებს და ერთ-ერთ დღესაც მომდის წერილი, რომ ბატონო რამას ჩვენთან, ეს არის Pine Lawn National Cemetery, Long Island-ზე დასაფლავებულია ბატონი ალექსანდრე და სხვათა შორის მომწერეს ისეთი სიზუსტით მომწერეს მისამართი საფლავის
სასაფლაოზე არა, საფლავის. ეგეთ სიზუსტით ბევრს ჩვენ აქ ეგეთი მისამართი არ აქვს, ბრუტულია. ხო და რო ჩავედი, რა თქმა უნდა, მე ფლორიდაში ვცხოვრობდი, მაშინ მეორე დღესვე ავიღე ბილეთი, გავჯექი თვითმფრინავზე, გადავფრინდი, მივედი და ეს ქალი რაღაც ბედნიერი სახით დამხვდა, რუკა ქონდა გამზადებული და ამ რუკაზე წითელად დახაზული აი ამ ხას გაყევი და მიყვალა. მართლაც აი ესე ვიარა და რო მივედი, ხა წარმოიდგინე, ჩემთვის რამხელა ემოცია აი ამ საფლავთან დგომა. საფლავს, რომელსაც აწერია ქართველი. და ვიჯექი, აი ესე ვიჯექი და ხა ფიქრობდი და შემეშინდა კი არავინ არ იყო მახსოვს. უკნიდან მომიახლოვდა მოხუცი კაცი. ხელი რომ დამადო შემეშინდა. წამოვხდი და ისო, ვინახარო, ნათესავი ხარ, რომ მკითხა და არა მე უთხარი, მე ვარ ქართველი. ესეც ქართველია. უბრალოდ აი ესე და რა მითხრა, იცით? ძალიან კარგიაო რო აქ ხარო, იმიტომ რომ პირველი ადამიანი ხარ, ვინც მე ამ საფლავზე ვნახეო, იმიტომ რომ 30 წელი აქ მუშაობ და ბოლოს ესე ხელი დამატო მხარზე და მითხრა, აღარ მიატოვო ეს საფლავი. და მე მეამაყება ის ფაქტი, რომ მე ნიუ-იორკშიც, ბრუკლინში, ყველგან ქართველებს რო გავაგებინე, ძალიან ხშირად არა, მაგრამ პერიოდულად მომდის წერილები, რომ აი ჩვენ ბავშვები წავიყვანეთ საფლავზე. ყვავილები აუდან და იცით, ეს ჩემი, ეს თითოეული ჩვენთაგანი საფლავია. ეს არის ყველა ქართლის საფლავი. ჩვენ ეს საფლავი უნდა აი ჩავიხუტოთ გულში, უნდა მოვეფეროთ და უნდა ყველაფერი გავაკეთოთ იმისთვის, რომ მარტო აღარასოდეს დარჩეს ეს საფლავი. და მე რა ერთი ისტორია მინდა მოგიყვეთ, ძალიან საინტერესო ისტორია. 4 თვე ვეკავდი NASA-ს არქივში, ვაშინგტონში, Smithsonian-ში, რომ იქ ვიცოდი, რომ რაღაც ისინი იყო. და 4 თვის რეკვის შემდეგ ალბათ ის ქალბატონი, ვისაც ვეკავდი, დაიღალა. და მითხრა, რომ ჩამოდი ვაშინგტონშიო და მოდი. რო ჩავედი, მახსოვს, მივედი ვაშინგტონის გარეუბანშია, ეს Garber Facility ეს იმან და რომ მივედი, თეთრი ხელთათმანები ჩამაცვეს, აი აქ დაჯიკი დამელოდე ეს ქალბატონი. და ხო ვიცი, რომ ეს ქალი გაბრაზებულია, მაგრამ ამერიკელია და არ გამოხატავს ამას, ყოველთვის იღიმება. და ესა. ველოდები წავიდა დაახლოებით 2 წუთში მოდის ესეთი ურიკა მოაქ, რომელზეც 4 დიდი ისდევს, 5. რა თქმა უნდა, მე ჩავთვალე, რომ ეს კაცი, ეს ქალი ალბათ მომაქცევს ყურადღებას, ეს თავის საქმეს აგრძელებს. მაგრამ ჩემ და გასაკვირად ეს ურიკა მოაყენა და აყენა ჩემ მაგიდასთან. მარტო ეს გვაქო, მეტი არაფერი არ გვაქო. თქვენ წარმოიდგინეთ, ახლა 4 5 უნდა გავხსნა მე და ქართველი შვილზე ინფორმაცია უნდა. ახლა და იცით რა, ის სხვათაშორის შური როგორიძია ამ ქალმა სულყვები ხოლმე. მითხრა ესეთი რაღაც, ახლაო შენო ალბათო ამის გადაღება გინდაო კოპირებისო და კი მეუთხარი, რა თქმა უნდა თანხა უნდა გადამეხადა და ნუ რაც მეყოფა მეუთხარი თანხა, ჩემი თანხით ვაკეთებდი ყველაფერს. რაზეც მეყოფა თანხა, გადავიღე. მაგრამ ეხა მომისმინეო. სანამ გადაიღებო, თითოეული ფუნქციელი მაჩვენებ, იმიტომ რომ ზოგიერთი რამის გადაღება არ შეიძლება. წავიდა და ჩემგან 20 მეტრში დაშდა სადღაც. წარმოიდგინეთ ახლა ჩემი მდგომარეობა. ყოველი ფუნქციელი უნდა გადავიღო, ყველაფერი მინდა. ავიღებ, წავალე, მივა, შეიძლება კი მოვალე. არც ერთ ფუნქციაზე არ უთქვია არა, უბრალოდ თელი დღე აი ესე ვიარე, მაგრამ ნუ ეს ამას არ ქონდა არანაირი პრობლემა არ იყო. იმდენად ბედნიერი და ემოციი დაკირტული ვიყავი, რომ გამოვედი არქივიდან. მახსოვს მეტროს გაჩერება იქვე იყო, მაგრამ დამავიწყდა და ვაშინგტონის ცენტრში ფეხით ჩავედი ეს აკიდებული და იმავე დღეს მიფრინავდი ჩემოდანისთან მქონდა და დავრეკე საქართველოს საელჩოში. დავრეკე მაშინდელ საქართველოს სამხედრო ატაშეს, მალხაზ ჯამურელს, ჩემი მეგობარია. მე ვთქარი, ბატონო მალხაზ, ესეთ სიტუაცია მაგ უნდა მოვიდეთ და გაგაცნოთ დიდი ქართული შესახებ ინფორმაცია. მან მიმიგო და იმდენად კარგი გაგებით მოიწამლა მალხაზი ამით, რომ რო ჩავედი ფლორიდაში ერთ კვირაში იქი დამიწყო რეკვა. ეხლა მე პენტაგონში ვიყავ, იმას ვესაუბრე. ეხლა მე სამხედრო საჰაერო ძალებში ვიყავი და რაღაც დოკუმენტი მომწეს. მოგეთ ინდონეზია ჩაერთო ეს, რომ ბოლოს მეუბნებოდი კარგი გასულ მოწოხდები, ეხლა მე მერიდებოდი. ერთხელ მირეკავს ჩამოდიო პენტაგონში, პოლკოვნიკიაო სამხედრო საჰაერო ძალების შეხვედრა უნდაო. ჩავედი, ჩევედით მე და მახაზ პენტაგონში, ასე ეს არ დამავიწყდება ეს დღე, როდესაც მე ვესაუბრე ამ პოლკოვნიკს და როდესაც მოუყევი მას ეს ყველაფერი. ამითხა, იცით? ცხვენიაო. ამდენი წელია მე ამერიკის სამხედრო საჰაერო ძალებში ვარ და შენგან გავიგე ალექსანდრე ქართველიშვილის შესახებ. ეს რამხელა რაღაც წარმოიდგინეთ და იმავე პენტაგონში იყო ესეთი პიროვნება, დესკს ეძახიან, არ ვიცი როგორი, საქართველოს ვინც განაგებდა, მარკსი მაკოვსკი, რომელიც სუმი კავშირდებოდა ხოლმე, რაღაც ერთს მაკავშირებდა და ერთხელ მარკმა დამირეკა, რომ ეს არის 2008 წელი და მეუბნება 2008 წლის 9 აგვისტოს
დეტროიტში იმართება ამერიკის შეერთებულ შტატებში ერთ-ერთი ყველაზე დიდი ავიაშოუ, მასშტაბური, რომელიც წელს ეძღვნება P-47-ს. რა თქმა უნდა, მე უნდა წავსულიყავი, მალხაზ მას დამირეკა უნდა წახვიდე. მოხდა ესეთი რაღაც, რომ მე ძალიან გამიჭირდა ეკონომიურად ივლისის ბოლოს, აღარ დამჭა უბრალოდ, ფული აღარ დამჭა სამწუხაროდ და ვერ მივდივარ. მე არასოდეს არ დამავიწყდება ის რაც მოხდა. მალხაზმა დამირეკა, ეს იყო 1 აგვისტო, რაშები ხომ მიდიხარო, თბილისში იყო შვებულებაში. ნათხარი ვერ მივდივარ რა ესეთ სიტუაცია. მეორე დღეს მირეკავს და მეუბნება, სასწრაფოდ წადი ვესტერნ იუნიონში, ჩვენ ოჯახში ქონდა ფული გადანახული, გამოგიგზავნეთ, ჩვენ აუცილებლად უნდა წახვიდე დეტროიტში. ჩემი აზრით, ყველა სამხედრო ატაშე და დიპლომატი ესეთი უნდა იყოს, მაგრამ საოცარი გააკეთე. და წარმოიდგინეთ სიტუაცია. 2009 წლის 2008 წლის 8 აგვისტოს მე ჩავფრინდი დეტროიტში. დილით გავიღვიძე სასტუმროში და ვხედავ ტელევიზორში იმას, რაც ყველამ კარგად იცით, რას ხედავ. იცით, რაღაც მომენტში გამიჩნდა ის აზრი, წავიდე მე ახლა შოუზე, რაღა დროს შოუა, მაგრამ იმავე წუთში ჩემში, როგორც ქართველში გაჩნდა ის გრძნობა, რომ არა, მე უნდა წავიდე, ახლა ყველაზე მეტად უნდა წავიდე, ყველაზე დიდი ქართველი უნდა წავიდე, იმიტომ რომ დღეს უნდა წავიდე მე იქ და მართლა წავდექი, წავედი, მივედი იქ, უკვე ყველა მიცოდა, იმიტომ რომ მე მანამდე შეტყობინებული მქონდა, რომ მოვდივარ, უნდა გადავიღო მაინტერესს, ყველა მიცოდა, დამხვდა ხალხი, როგორ არის ოჯახში, ხო კარგად ხართ, რა ხდება საქართველოში, ესეთ სიტუაცია და ესეთი რაღაც მოხდა. აი სამი ადამიანი არის მეორე მსოფლიო ომის დროინდელი მფრინავები, რომლებიც დაფრინავდნენ P-47. მარჯვნივ ბატონი ფრენკი, რომელიც ცოტა მოხრილია, სიბერისგან ის კისერი ჰქონდა მოხრილი. მასთან მივედი და P-47-თან იდგა და ვეუბნები, რომ ბატონო ფრენკ, აბა თუ იცით, ვისი შექმნილია ეს თვითმფრინავი? კიო, როგორ არ ვიციო, ცოტა შეურაც ყოფილათაც კი იგზნო თავი ალბათ, რას მეკითხები. ესე შემომხედა ქვევიდან და ესო რუსი ავიაკონსტრუქტორი ალექსანდრე ქართველიშვილი. მე ვთქარი, ერთი შეცდომა ამან. რუსი არ იყო, ქართველი იყო, მე ვთქვი. ამდენი წლების განმავლობაში ალბათ ამ კაცმა პირველად გაასწორა თავი. აი ესე გაასწორა თავი. რაღაც პაუზის შემდეგ შენ ახლა რა ქენია ვიცი, მე ვთქვი. ეს თვითმფრინავიო არის ჩემთვის ყველაზე ძვირფასი, რაც მე ამ ცხოვრებაში მაბადიო. არაერთხელ გადაურჩენია ამ თვითმფრინავს ჩემი სიცოცხლეო. ერთი ნაკლი ქონდა მხოლოდ, რომ რუსის გაკეთებული იყო და დღეს ესეც მოაშორე შემდეგ. ეს მართლა ესე იყო. და სხვა შორის მე გადავიგე, ჩავწერე ეს ადამიანი. და იცით რა არის? ალექსანდრე ქართველიშვილი მიუხედავად იმისა, რომ 1974 წელს გარდაიცვალა, ის სამხედრო ავიაციაში არ გარდაცვლილა. ამერიკის სამხედრო ავიაცია ცოტა სხვა რაღაც სხვა დონეზე იყენებს მის მოღვაწეობას. მარცხნივ არის ქართველიშვილის დიზაინი 1960 წელს, ეს არის ფოტო ვაშინგტონ პოსტიდან. ეს იყო თვითმფრინავი, რომელიც ეყრდნობოდა ალექსანდრე ქართველიშვილის და ანტონიო ფერის მიერ შექმნილ და მოფიქრებულ კონცეფციას, ეგრეთ წოდებულ სკრამჯეტის ტექნოლოგიას. ხოლო მარჯვნივ არის XF-43, რომელიც NASA-მ წარმატებულად გამოცადა 2004 წელს. ასე რომ ალექსანდრე ქართველიშვილის მოღვაწეობა გრძელდება. შეიძლება ის ფიზიკურად ჩვენთან აღარ არის, მაგრამ მოღვაწეობა გრძელდება და სკრამჯეტის ტექნოლოგია არის მომავალი. NASA აპირებს, რომ ამ ტექნოლოგიის შექმნას ზუსტად ის, რაც ქართველიშვილს ჰქონდა იდეათ, რომ თვითმფრინავი, რომელიც აფრინდება აეროპორტიდან, გავა ორბიტაზე, ჩამოვა და ისევ დაჭდება, აღარ დაჭირდება, რაც Space Shuttle-ს ჰქონდა და ასე შემდეგ, რაც რა თქმა უნდა ბევრად იაფი იქნება შემდეგ ამით გამოყენება. და ბოლოს რა მინდა გითხრათ? NASA ვახსენე და რაღაც მინდა გითხრათ, შეიძლება გაგიკვირდეთ კიდეც. გუშინ წინ მე მივიღე წერილი, მე სხვათაშორის არ ვიცი ხა დარბაში თუ არის, კი ეგერ არის, ჩემ მეგობარი არის Cameron Christensen, რომელმაც დამაკავშირა არც მეტი არც ნაკლები NASA-ს ადმინისტრატორთან, გენერალ მაიორ ბოლდენთან. ჩვენ მიწერ-მოწერა გქონდა, მან პირადად დაავალა NASA-ს მთავარ ისტორიკოსს, რომ დამეხმაროს და მიმდინარეობს დღეს NASA-ს არქივებში მთელი ამერიკის შეერთებული შტატების მასშტაბით ძებნა და გუშინ წინ ბატონმა ჩარლზ ბოლდენმა გამომიგზავნა წერილი და მისურვა წარმატება დღევანდელ პრეზენტაციაზე და ძალიან ეს ჩემთვის ძალიან დიდი პატივია, რომ NASA-ს ადმინისტრატორი
ჩაერთო ამ საქმეში და ეს პატარა სიურპრიზი იყო. ეხლა კი მეც აღარ შეგაცხენ თავს ეს სიმხელა ისტორიაა, რომ მე შემიძლია ორი დღე გესაუბროთ. უბრალოდ მინდა შემოგთავაზოთ პატარა ტრეილერი იმ ფილმისა, სანამ ამას ნახავდით, გეტყვით, პროექტის ფარგლებში. მე მინდა გავაკეთო ხატრულ დოკუმენტური ფილმი. ჩამოვიყვანოთ ალექსანდრე ქართველიშვილის მიერ შექმნილი ერთ-ერთი ფილმფრინავი საქართველოში და იმდენად მონდომებული ვიყავი, რომ ზუსტად ვიცი სად რომელ ავიაბაზაზე რა ფილმფრინავი დგას და რა რამდენი დგას და არა გასაიდუმლოებული არაფერი არ ვიცი ისე. და ისიც დათვლილი მაქვს რამდენი ეღირება ეს რომ ჩამოვიყვანოთ და ასე შემდეგ. და ალბათ წიგნი უნდა დაიწეროს ამ ყველაფერზე, იმიტომ რომ ჩემი აზრით მე ძალიან მჯერა, რომ ალექსანდრე ქართველიშვილი დღეს შეიძლება იყოს საქართველოს საუკეთესო ელჩი არა მარტო ამერიკის შეერთებულ შტატებში, არამედ თემსოფრიოში. ალექსანდრე ქართველიშვილს დღეს ძალიან ბევრი შეუძლია გაუკეთოს საქართველოს და თითოეულ ჩვენთანაც და ჩემი აზრით ჩვენი მოვალეობაა ის, რომ მომავალ თაობებს გადავცეთ თუ ვინ იყო ალექსანდრე ქართველიშვილი. დღეს თავდაცვის სამინისტროს ტერიტორიაზე ვიმყოფები და ჩემი აზრით ყველა ქართველი ჯარისკაცი უნდა ამაყობდეს, რომ ჩვენ ყავდა ალექსანდრე ქართველიშვილი, ყველა ქართველი მფრინავი უნდა ამაყობდეს და თითოეული ჩვენთაგანი უნდა ამაყობდეთ, იმიტომ რომ ბევრს არ ყავს ალექსანდრე ქართველიშვილი. და კიდევ ერთხელ ბატონო ირაკლი, ძალიან დიდი მადლობა და დიდი მადლობა საქართველოს მთავრობას, რომ დაინტერესდა ამით და რა ვიცი, იმედია განხორციელდება ეს ყველაფერი და დიდი მადლობა ბატონო ელჩო მობრძანებისთვის და რომ დაინტერესდით. ახლა კი ტრეილერი ნახეთ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ბატონო რამაზ ამ საოცარი საუბრისთვის. ბატონებო და ქალბატონებო, ღონისძიებას დახურულად ვაცხადებთ. თხოვთ გადაბრძანდეთ საზეიმო მიღებას.